მოგესალმებით ბავშვებო. Მე ვარ იამასწავლებელი. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა წერების სამყაროში. გავხსენოთ წინა გაკვეთილზე შესწავლილი მასალა. Ამისათვის კი დავაკვირდეთ ეკრანზე წარმოდგენილ სურათს. Მოცემულ ორ სურათზე უნდა ვიპოვოთ 10 განმასხვავებელი ნიშანი. Ვაკვირდებით ყურადღებით სურათებს და ვასახელებთ თითოეულ მათგანს. დავიწყოთ. Პირველი განმასხვავებელი ნიშანი. Პირველ სურათზე ჩიტი მიფრინავს, რაც მეორე სურათზე არ ჩანს. მეორე სურათზე დათოვლილი მთა მოჩანს, რაც პირველ სურათზე არ შეინიშნება. Მესამე. Პირველ სურათზე ტყის პირას დგას სახლი. Მეორე სურათზე მსგავსი რამ არ არის. Პირველ სურათზე გზასთან წევს ძაღლი. Შორი ახლო ჰყავს ლეკვებიც. მეორე სურათზე არც ძაღლი და არც ლეკვები არ მოჩანს. Შემდეგი განმასხვავებელი ნიშანი. Მეორე სურათზე სამი პეპელა დაფრინავს. პირველ სურათზე მხოლოდ ერთი პეპელა. მეორე სურათზე გზის პირას დასაწყისში ყვავილები მოჩანს. პირველ სურათზე გზის პირას ყვავილები არ არის. მეორე სურათზე ტყესთან ერთი მაღალი ხე დგას. პირველ სურათზე დინარის პირას სამი ნაძვი დგას. პირველ სურათზე ცაზე უფრო მეტი ღრუბლებია, ვიდრე მეორე სურათზე. პირველ სურათზე ნაძვის უკან ორი პატარა გორა მოჩანს. პირველ სურათზე მხოლოდ ერთი გორა ჩანს. კიდევ კარგად დააკვირდით. Შესაძლოა თქვენ დამატებითი განმასხვავებელი რამ შენიშნოთ. Ისევ ეკრანს ვუყურებთ ყურადღებით. ეკრანზე საინტერესო სურათი გამოჩნდა. ვაკვირდებით ამ სურათსაც და ვასახელებთ, რას ვხედავთ სურათზე. ეს მინდორია. სურათზე ჩანს კუნძი. კუნძის ძირში სოკოები ამოსულა. კუნძის წინ ჯოხი გდია. შორი ახლოს ყვავილები ჩანს. ყვავილებთან ახლოს დიდი ქვა გდია. კარგად დავაკვირდეთ სურათს. Საქანელა. ხისტოცე საქანელა კიდია. საქანელის უკან კი ტყე მოჩანს. შორს ტყე ჩანს. საინტერესო სურათია ბავშვებო. ფერადოვანი, თანაც ორიგინალური. ვიმახსოვრებთ სურათს და ვასრულებთ შემდეგ სავარჯიშოს. მოცემულია სიტყვები: გდია, კიდია, ჩანს. სწორად გავანაწილოთ ეს სიტყვები წინადადებებში და შევავსოთ გამოტოვებული ადგილები. საქანელა, კიდია ხეზე, უკან ჩანს ტყე, კუნძის წინ ჯოხი გდია. Ახლოს და ძირში. Ახლა ეს სიტყვებიც უნდა სწორად გავანაწილოთ. კუნძის, რა თქმა უნდა, ძირში სოკოები ამოსული. ყვავილებთან ახლოს გდია დიდი ქვა. წარმატებით გავართვით თავის სავარჯიშოს. ახლა კი დავაკვირდეთ კვლავ ფოტოს. Რა არის ფოტოზე წარმოდგენილი? ფოთოლია? არა, ეს ფოთოლი არ არის. Маш, რა არის ის? Მოვისმინოთ ტექსტი და ჩვენ თავად მივხვდებით,
tu rast armoadgens moțemuli foto. Roța arda prinavs, is zalian gavs potols. Zogjer țuanea, zogjer ki, hidan ciamovardnil, avisper potleps gavs. Amitom mas potlis pepela suțodeben, potlis pepela opilat armoadgenili potoze. Idem ერთი უცნაური მწერი დავაკვირდეთ ფოტოს. ფოტოზე აშკარად ობობაა, მაგრამ შეფერილობას დააკვირდით, უცნაური შეფერილობისაა ის. მოისმინოთ კვლავ საინტერესო საინფორმაციო ტექსტი და დავასახელოთ, როგორი ობობაა ფოტოზე. მას ექვსი თვალი აქვს. Ის ძალიან საშიში მწერია. Ექვსთვალა ობობა ქვიშაში ცხოვრობს და ამიტომაც მას ქვიშის ობობას უწოდებენ. Ფოტოზე ქვიშის ობობა ყოფილა, ამიტომაცაა ის უცნაური შეფერილობის. Ყურადღები დააკვირდით ეკრანს. Ეკრანზე უამრავი სხვა მწერია წარმოდგენილი, მაგრამ ამ სურათზე მწერების ქვეშ მათი სახელწოდებები არასწორადაა მინიშნებული. დავაკვირდეთ: ჭიანჭველა, ჭრიჭინა, ფუტკარი, ხოჭო, ციცინათელა, ბუზი, ჭიამაია, პეპელა, კალია, ობობა. Არც ერთი სახელწოდება სურათს არ შეესაბამება. Მოდი ახლა ერთად შევეცადოთ ფოტოების ქვეშ დაწერილი სახელწოდებები შევცვალოთ და სწორი თანმიმდევრობით დავალაგოთ. Შევხედოთ პირველ სურათს. Ლამაზი ფრთებით, ბრწყინვალე მწერი. Ეს რა არის? Ეს ციცინათელა. Ვინ არ იცნობს მეორე სურათზე წარმოდგენილ მწერს? Ეს ხომ ყველასთვის საყვარელი ჭიამაია. Თავისი ლამაზი კაბით. Შემდეგი მესამე ფოტო, რა თქმა უნდა, ჭიანჭველის ფოტოა ეს, ჭიანჭველა. Ხოლო შემდეგი სურათი, რა არის ამ სურათზე? Კალია, დიახ, მოუსვენარი კალია. ფუტკარი შემდეგ სურათზეა წარმოდგენილი, მშრომელი. Დაუღალავი ფუტკარი. Შემდეგი სურათი ტანჭრელ პეპელას ეკუთვნის. Შემდეგზე ბუზია წარმოდგენილი. Ხოლო შემდეგი სურათი ობობა, რა თქმა უნდა, ობობა. Შემდეგ ფოტოზე ხოჭოა წარმოდგენილი, ხოლო ბოლო ფოტო ეს ჭრიჭინა. Ჭრიჭინობელა, ჭრიჭინა. დავიმახსოვრეთ წერტა და სახელებები. Შევეცადოთ ამოხსნათ მხიარული და სახალისო რებუსიც. დავაკვირდეთ კვლავ ეკრანს, რომელზეც გარკვეული ასოები, მარცვალი და ორი ია წარმოდგენილი. Მოდი შევაერთოთ ეს ნაწილები ერთმანეთთან და რას მივიღებთ საინტერესოა? Ჭია, მა, ია. Რა თქმა უნდა, ჭიამაია ამ რებუსის ამონახსნი. Შემდეგ სურათსაც შევხედოთ. ბუ. ბუს ემატება მარცვალი ზი. Მას რა მიიღება? Ეს ბუზია. Შემდეგი რებუსი. კატა. თქვენ იცით ეს სახელწოდება კატა, მაგრამ მას ბოლო ორი ასო უნდა ჩამოვაცილოთ. კატას ემატება ასობგერა ლ და შემდეგ ია. კალია. ამ რებუსის პასუხია კალია. ცოტა არ იყოს, გავხალისდით. გადავიდეთ შემდეგ კიდე უფრო საინტერესო სავარჯიშოზე. დავაკვირდეთ, როგორ მოძრაობენ მწერები და რა ხმებს გამოსცემენ
ისინი შემოთავაზებული სამი პასუხიდან ვირჩევთ ერთ სწორ პასუხს, თანაც ვაკონკრეტებთ, მოცემული მწერი დაფრინავს თუ არა, ან და რა მახასიათებელი აქვს მას. ეკრანზე ციცინათელა. Პირველი მოცემულობა ციცინათელად დღისით დაფრინავს და მზესავით ანათებს. Მეორე წინადადებაში გვიწერია ციცინათელა ღამით დახტის და ვარსკვლავივით ციმციმებს. Მესამე წინადადება ციცინათელა ღამით დაფრინავს და ვარსკვლავივით ციმციმებს. Საინტერესოა, რომელი მოცემულობა ამათგან სწორი? Სწორი მოცემულობა ციცინათელა ღამით დაფრინავს და ვარსკვლავივით ანათებს. დიახ, ციცინათელა დაფრინავს და ციმციმებს. დავიმახსოვროთ ბავშვებო. შემდეგი წერი, შემდეგი პეპელა, ულამაზესი პეპელა. მოდი წავიკითხოთ, რა გვიწერია პეპელას შესახებ. Პირველი, პეპელა დღისითაც დაფარფატებს და ღამითაც. Მეორე, პეპელა მარტო ღამით დაფარფატებს და ვარსკვლავივით ლამაზია. Მესამე, პეპელა მარტო დღისით დაფარფატებს, ის ყვავილივით ლამაზია. რომელი იქნება ამათგან სწორი მოცემულობა, ყველაზე სწორი მოცემულობა? Რა თქმა უნდა, პირველი, პეპელა ღამითაც დაფრინავს და დღისითაც. დავიმახსოვროთ, პეპელა დაფარფატებს. ლამაზი სიტყვა, დაიმახსოვრეთ ეს სიტყვა, დაფარფატებს. შემდეგი მწერიც გავიცნოთ და დავაზუსტოთ მასზე მონაცემები. ჭრიჭინა ჩვენს წინაშია, ჭრიჭინა. ჭრიჭინები დღისითაც და ღამითაც ჭრიჭინებენ. Რაღაც სიმართლე არის აქვს. შემდეგი, ჭრიჭინა არის თეთრიც, შავიც, ლურჯიც, მწვანეც და ყვითელიც. საინტერესო ინფორმაცია. და მესამე, ჭრიჭინა სასარგებლო წერია. ამაზე დავფიქრდებით. მოდი ახლა შევარჩიოთ სწორი მოცემულობები. ჭრიჭინა დღისითაც და ღამითაც ჭრიჭინებს. დიახ, ჭრიჭინა არის თეთრი, შავი, ლურჯი, მწვანე და ყვითელი შეფერილობისაც. მაშ ამ მონაცემებიდან ორი ყოფილა სწორი პასუხი. ჩვენ კი ვიმახსოვრეთ, ჭრიჭინა რახმას გამოცემს, ჭრიჭინა ჭრიჭინებს. შევხედოთ კვლავ ეკრანს. გამოვიყენოთ ცხრილში მოცემული სიტყვები და შევადგინოთ წინადადებები. ცხრილში მოცემული სიტყვები დაჯგუფებულია სხვადასხვა ნიშნით. ზოგი სიტყვა მიუთითებს დროს. როდის? დღისით, ღამით. ზოგიერთი მათგანი გამოხატავს მოქმედებას. რას აკეთებს? დაფრინავს, დახტის. დანარჩენი მონაცემები კი მიანიშნებს მსგავსებას რაღაცასთან. მაშ ასე დავიწყოთ. ციცინათელა როდის? ღამით. რას აკეთებს? დაფრინავს. და რასავით? ვარსკვლავივით. რას აკეთებს? ციმციმებს. პეპელა როდის? დღისითაც და როდის? ღამითაც. რას აკეთებს? ძალიან ლამაზი სიტყვა იყო. და ფარფატებს. ჭრიჭინები როდის? დღისითაც და როდის? ღამითაც. რას აკეთებენ? ჭრიჭინებენ. შევასრულეთ ეს სავარჯიშოც, გადავიდეთ შემდეგზე. ციცინათელა ჰგავს ვარსკვლავს. ვაკვირდებით ფოტოს. ციცინათელა ვარსკვლავსთანაა შედარებული. მეორე სურათზე კი პეპელა ჰგავს ყვავილს. პეპელა
ყვავილივით ლამაზია. Საინტერესო ფორმა. Შემდეგ სურათსაც ვაკვირდებით, წარმოდგენილია საზამთრო და ბურთი, ნესვი და თაფლი. Ჩვენ მათ შორის მსგავსება უნდა ვიპოვოთ. Მაშასე შევავსოთ გამოტოვებული ადგილები. Საზამთრო ჰგავს ბურთს. Საზამთრო ბურთივით მრგვალია. Ეს ნესვი გემოთი ჰგავს თაფლს. Ის თაფლივით ტკბილია. Შემდეგ სურათს ვაკვირდებით. Კატა, მგელი, ლია, ნინო. Რა მსგავსებაა მათ შორის? Მოდი ავაწყოთ წინადადებები. Კატა ჰგავს მელიას. Კატა მელიასავით ეშმაკია. ლია ჰგავს ნინოს. ლია ნინოსავით ხუჭუჭთმიანია. წავიკითხოთ ტექსტი და გამოტოვებული ადგილები შევავსოთ უკვე დასახელებული და შესწავლილი სიტყვებით. ესენია: შრომობს, შავ, ნესტარიც, თები, შავი, შრომა. ბუზი და ფუტკარი ასეთი სათაური აქვს მოცემულ საინფორმაციო ტექსტს. ბუზსა და ფუტკარს გამჭვირვალე რა ფრთები აქვს? ბუზს ორი ფრთა აქვს, ფუტკარს კი ოთხი. ფუტკარს აქვს პატარა ნესტარი, ორივე პატარა მწერია. ფუტკარი სულ შრომობს, ბუზს კი შრომა არ უყვარს. ბუზი სულ შავი ან მუქი ყავისფერია. ფუტკარს კი შავტანზე ყვითელი ზოლები აქვს. წავიკითხეთ ტექსტი, შევავსეთ იგი სწორად, ახლა კი მსგავსება განსხვავების ნიშნები დავაჯგუფოთ, რომელსაც ცხრილში გადავიტანთ. დავიწყოთ. ბუზსა და ფუტკარს გამჭვირვალე ფრთები აქვს. ეს მსგავსება, რა თქმა უნდა, გამჭვირვალე ფრთები. ბუზს ორი ფრთა აქვს, ფუტკარს კი ოთხი. ეს განმასხვავებელი ნიშანია, ამიტომაც მეორე სვეტში შევიტანოთ. ფუტკარს აქვს პატარა ნესტარიც. ეს განმასხვავებელია ასევე. ფუტკარს აქვს ნესტარიც. ორივე პატარა მწერია, ეს მსგავსება. ფუტკარი სულ შრომობს, ბუზს კი შრომა არ უყვარს. ამით ისინი განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ბუზი სულ შავი და მუქი ყავისფერია. ფუტკარს კი შავტანზე ყვითელი ზოლები აქვს. მათი შეფერილობაც განსხვავებულია, ასე რომ განმასხვავებელ სვეტში ვწერთ წერების ფერი. Როგორ ადამიანს შეიძლება ვუწოდოთ შრომელი? მოცემული ფრაზებიდან შევარჩიოთ შრომელის გამომხატველი ფრაზა. შრომელია ის, ვისაც შრომა უყვარს, ან და ვინც სულ შრომობს. როგორ ადამიანზე ვიტყვით? ზარმაცი ადამიანი. ზარმაცია ის, ვისაც შრომა ეზარება. ზარმაცია ვისაც შრომა არ უყვარს, არ შრომობს. ფუტკრის შესახებ ჩვენ საინტერესო საინფორმაციო ტექსტი მოვისმინეთ. ბევრი ახალი რამ გავიგეთ. ვფიქრობ, თქვენ თავს გაართმევთ და შეძლებთ დამოუკიდებლად სახლში საინფორმაციო ტექსტის შედგენას რომელიმე თქვენთვის სასურველ წერზე. დავალება შემდეგ წარმოგვიდგება. შეადგინეთ წერების ალბომი, დახატეთ და დაწერეთ მათ შესახებ, რა ქვია, სად ბინადრობს და
როგორია მათი ნიშანთვისებებით შეგიძლიათ მიანიშნოთ. ან და მეორე დავალება, ფიქრობ უფრო საინტერესოც კი. საბავშვო ჟურნალმა შენი თანატოლებისთვის გთხოვათ პატარა სტატიის დაწერა. ეს სტატია წერებს უნდა შეეხებოდეს. გამოიყენე გაკვეთილზე დასახელებული და გააზრებული სიტყვები, ფრაზები და შეადგინე მსგავსი ტექსტი. ისეთი, როგორიც ვისწავლეთ დღეს გაკვეთილზე. გააფორმე ნახატებით და გამოგვიგზავნე. თქვენი მასალებით ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ ონლაინ ჟურნალს და დავდებთ ჩვენს გვერდზეც. ველოდები საინტერესო ორიგინალურ ნამუშევრებს. Sul ეს იყო ბავშვებო. Გემშვიდობებით. Მადლობა ყურადღებისთვის. Ნახვამდის. Მომავალ შეხვედრამდე.